ჩვენებამდე დარჩენილი პერიოდი შესაძლოა საქართველოს თავისუფლების უკანასკნელი თვეები აღმოჩნდნენ, ასე აღმოჩნდეს, ასე მიიჩნევს ამერიკელი კონგრესმენი, რომელმაც ვრცელი სიტყვით საქართველოს შესახებ კონგრესს მიმართა. სტივ რასელი შეერთებული შტატების პრეზიდენტს მოუწოდებს დაეხმაროს ქვეყანას 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების მონიტორინგში და ასევე მოუწოდებს ამერიკის ფინანსთა სამინისტროს გაუყინოს აქტივები ბიძინა ივანიშვილს, რომელსაც კონგრესმენი მოსკოვის მარიონეტად მოიხსენიებს. პოლკოვნიკი რასელი, რომელიც ერაყის ომის გმირია და პირადად ხელმძღვანელობდა სადამ ჰუსეინის დაკავების ოპერაციას, დღეს იმ საფრთხეებზე საუბრობს, რომელთა წინაშეც საქართველო ოლიგარქული მართველობის პერიოდში აღმოჩნდა. დავით ნიკურაძე ახლა ვაშინგტონიდან უფრო დეტალურად ისაუბრებს კონგრესმენის მიმართვის შესახებ. კონგრესმენმა სტივ რასელმა მოუწოდა შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს და დასავლეთის ბანკებს გაყინონ ბიძინა ივანიშვილის, როგორც იარაღით უკანონოდ მოვაჭრის აქტივები. გარდა ამისა, გატარდეს სანქციები ქართველი ლიდერების და საქმიანი წრეების წარმომადგენელთა მიმართ ვიზების შეჩერებით და აქტივების გაყინვით. კონგრესმენმა ასევე მოუწოდა შეერთებული შტატების პრეზიდენტს დაეხმაროს საქართველოში არჩევნების მონიტორინგს. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უზრუნველყოს კომისიებში წარმომადგენლობითი წევრობა, რომ ვერ მოიპარონ ხმები. იყო მოწოდება დასავლური მედიის მიმართ გააშუქოს და აკვირდეს არჩევნების წინათვეებს, რომლებიც კონგრესმენის ხმით შესაძლოა საქართველოსთვის თავისუფლების ბოლო თვეები აღმოჩნდეს. ამ ქვეყანაში რამდენიმე მარტივი ნაბიჯის გადადგმა შეგვიძლია. მოუწოდებთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, რომ დაвихმაროთ საქართველოს შემოდგომის არჩევნების პროცესის მონიტორინგს, როგორც დაвихმარეთ მას 2003 წლის მნიშვნელოვან არჩევნებში. მოუწოდებთ საქართველოს საარჩევნო კომისიას, რომ აღდგეს წარმომადგენლობის წევრობამდე და უპირისპირდეს კერძო შესყიდვას, რომელსაც მართავს მოსკოვი და მისი რწმუნებული ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. მოუწოდებთ ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა დეპარტამენტსა და დასავლურ ბანკებს გაყინონ ივანიშვილის, როგორც იარაღით უკანონო მოვაჭრის აქტივები ძალადობრივი ქმედებების გამო. მოუწოდებთ სახელმწიფო დეპარტამენტს მონიშნოს ქართველი თანამდებობის პირები და ბიზნესმენები, რომლებიც თავისუფალი არჩევნების გაყალბების თანამონაწილეები არიან. გაუქმდეთ მათ ვიზები და გაეყინოთ აქტივები. ასევე მოუწოდებთ დასავლურ ჟურნალისტებს, ჩვენს თავისუფალ მედიაში მისცენ ქართულ ხალხს შანსი გაახმოვანონ მათი ამბავი. გააშუქონ და გამოიძიონ ბოლო თვეების მოვლენები, რომლებიც შესაძლოა საქართველოსთვის თავისუფლების უკანასკნელი თვეები აღმოჩნდეს. და ბოლოს მოუწოდებთ თავისუფალ, დამოუკიდებელ და მტკიცე ქართულ ხალხს. დადგეს წმინდა გიორგის სულისკვეთებით. თავი მაღლა აწიეთ, ხელში აიღეთ მახვილი და განგმირეთ თავდასხმელი გველეშაპი. თქვენ ადრეც გემუქრებოდნენ, მაგრამ თქვენი ერთგულები და პასუხისგებლობის გრძნობით, ისე როგორც ეს 2003 წელს იყო, თქვენ შეგიძლიათ აჩვენოთ მსოფლიოს, რომ თავისუფლება არნებდება კორუფციასა და დაშინებას. ქართულმა ხალხმა უნდა იცოდეს, რომ ღმერთი არ თვლემს. ჩვენ ამერიკელი ხალხი გიერთდებით და ლოცულობთ თქვენი თავისუფლებისთვის. რასელის მოხსენება საქართველოსთან დაკავშირებით კონგრესის სესიაზე იყო გაკეთებული. რასელი, რომელიც წარმომადგენელთა პალატაში ოკლაჰომა შტატს წარმოადგენს, საუბრობს რუსეთის ინტერესებზე, ყავდეს საქართველოში პრორუსული მთავრობა. მიმდინარე წლის ოქტომბერში საქართველოში არჩევნები ჩატარდება. ის არჩევნებზე უფრო მეტია, რომელიც განსაზღვრავს ეროვნულ მმართველობას. სავარაუდოდ, ეს არჩევნები გაარკვევს რჩებას საქართველო ნახევრად თავისუფალ ქვეყანად, რომელიც გააგრძელებს დამოუკიდებელ მსვლელობას, თუ დანებდება კორუფციას, რუსი ოლიგარქის გავლენას და რუსულ ბატონობას. საქართველოს ბოროტი ტირანების, მოზალადე მეზობლების, კორუმპირებული ოფიციალური პირების და ღია ინტერვენციისგან საკუთარი იდენტობის დასაცავად ბრძოლის ხანგრძლივი ისტორია აქვს. საქართველოს ტერიტორია ქმნის სასიცოცხლო სახმელეთო ხიდს აღმოსავლეთ ევროპასა და დასავლეთ აზიას შორის და მდებარეობს შავი ზღვის სანაპიროზე. მეზობელ სომხეთის გარდა მისი ისტორიის დიდი ნაწილი ეთმობა გადარჩენისთვის ბრძოლას მეზობლების წინააღმდეგ. სურდათ იძულებული გაეხადათ მოქცეულიყო რუსული, თურქული ან სპარსული ბატონობის ქვეშ. And West Asia. კონგრესმენმა სტივ რასელმა დაწურლებით ისაუბრა საქართველოში ბოლო წლებში განვითარებულ უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ მოვლენებზე. დაწყებული ხელისუფლებაში ზვიად გამსახურდიას მოსვლით, გაგრძელებული ედუარდ ჩევარდნაძის მმართველობით, ვარდების რევოლუციით და არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვებით. რასელმა განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი აკონტროლებს საარჩევნო კომისიების უდიდეს ნაწილს და მას ამ კონტროლით სურს, რომ მოახდინოს არჩევნებზე გავლენა. კონგრესმენმა რასელმა ბიძინა ივანიშვილს ვლადიმერ პუტინის ახლო მოკავშირე უწოდა. რუსეთის მიერ მხარდაჭერილი ძალებისა პოლიტიკური ლიდერების ეკონომიკის პერიოდის შემდეგ საქართველოს რესპუბლიკა იხსნის მასშტაბური რეფორმებისთვის და იხსნოდა ასევე მასშტაბური რეფორმებისთვის და 2003 წლის ვარდების რევოლუციით საბოლოოდ გათავისუფლდა და თვითგამორკვევის გზას დაადგა. ამერიკის შეერთებული შტატები და საერთაშორისო გაერთიანება მიესალმა ამ ძალისხმევას. საერთაშორისო დამკვირვებლებმა მხარი დაუჭერეს ხალხის ლეგიტიმურ ხმას, რომელმაც ააშკარაოზე გამოიტანა საარჩევნო შედეგების კორუფცია. შევარდნაძის მთავრობა შეეცადა ნამდვილი შედეგების იგნორირებას, მაგრამ ქართულ ხალხს სხვა გეგმა გააჩნდა და მშვიდობიანი გზით აიძულა შევარდნაძე დანებებოდა ხალხის ნებას.
ისინი ვარდებით ხელში შეცვლიდნენ პარლამენტში. Ეს იყო თავისუფლების ყველაზე შთამაგონებელი ეპიზოდი მსოფლიო ისტორიაში. Მას შემდეგ საქართველოში დაიწყო თვითგამორკვევის, დასავლური ჩართულობის, ადამიანის უფლებების დაცვის, გაუმჯობესებისა და ვაჭრობის პერიოდი. Თუმცა ამასაც ჰქონდა ფასი. Сепаратистებმა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში მოსკოვის სახალისებით საქართველოს არეულობაში გახვიეს. Რუსეთმა ეს გამოიყენა საბაბა შეჭრილი იყო საქართველოში. Მას დღესაც ოკუპირებული აქვს ეს ტერიტორიები. Მან გაუქმა ყველა წინაშეთახმება საქართველოს შავი ზღვის სანაპიროზე რუსული ბაზების დახურვის თაობაზე. Მაგრამ პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ქვეყნის კანონიერად არჩეული პრეზიდენტი იყო და მის მიერ განხორციელებულმა რეფორმებმა ჩამორჩენილი ქვეყნის სტატუსის მქონე საქართველოს მოუტანა ბევრად გაუმჯობესებული ფინანსური სტრუქტურა ეკონომიკისა და უცხოური ინვესტიციების შესამჩნევი ზრდით. Საქართველოს ბრძოლისა და მისი თვითგამორკვევის გამო გარემეზობლები კვლავ ცდილობენ თავიანთი სურვილისამებრ აქციონის საკუთარ ქვეშევრდომად. Რუსეთს სკივილს აყენებს თავისუფალი ხალხი და დამოუკიდებელი ქვეყნები, რომლებსაც საბჭოთა პერიოდში ბატონობდა და რომლებმაც აირჩიეს ენის, კულტურის, ისტორიის შენარჩუნება და თავისუფლების აღდგენა. Რუსეთმა თავის მხრივ ყველაფერი გააკეთა, რაც შეეძლო. აიძულებინა ეს ხალხი დაბრუნებოდა ყმის სტატუსს. იქნება ეს ყირიმი, უკრაინა, ბალტიის ქვეყნები თუ საქართველო. Მოდელი ყველგან ერთი და იგივეა. რუსეთის ტაქტიკა იწყება მოსკოვის მიმართ ერთგული ოლიგარქების ფულით ოპოზიციური ჯგუფების დაფინანსებით. Сепаратистებს ეპირფერებიან ეთნიკური რუსები დასახლებულ რაიონებში. Შემდეგ ხელს უწყობენ დაყოფას მოდავე რესპუბლიკების წინააღმდეგ, რომლებიც ამ ტერიტორიებზე მოითხოვენ საკუთარი და რუსი ხალხის უფლებების დაცვას. რუსეთი შემდეგ ეხმარება მებრძოლებს ძალადობის შექმნაში, რომელიც აღწევს ადგილობრივ პოლიტიკურ და ძალოვან სტრუქტურებში. იწვევს იმას, რომ იქ მცხოვრებმა ხალხმა ისუროს ნებისმიერი რამ, თუნდაც ცუდი ძველი დრო, წესრიგის როგორღაც აღსადგენად. ამის შემდეგ ეროვნულ პოლიტიკურ პარტიებში შეედინება ოლიგარქის ფული და მათ პირდებიან ძალაუფლებას. Ლეგიტიმურ პარლამენტში იწყება მოსკოვის მართლობის მხარდამჭერი მოწოდებები, რაც არსებითად გადაიქცევა მოსკოვის მიერ მართულ ძველ საბჭოთა სოციალისტურ სტრუქტურას. საქართველოში ეს სხვაგვარად არ ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს გარე დამპყრობლები გააძევა და შეეცა და გათავისუფლებულიყო ადრეულ 1800-1918 და 1991 წლებში, რუსეთი მაინც ფიქრობს, რომ მისი უფლება მოეპყროს ქართველებს როგორც მეორე ხარისხოვან ადამიანებს, რომლებიც არსებობენ მხოლოდ იმიტომ, რომ ემსახურონ მოსკოვის ინტერესებს. მათი ტერიტორიები კი უნდა იყოს სატრანზიტო გზა რუსეთის ინტერესისთვის. 2003 წლის ვარდების რევოლუციის შემდეგ, რუსული მარწუხებისგან წარმატებული გათავისუფლების შემდეგ, რუსეთმა კვლავ განაგრძო საქართველოს პოლიტიკური სისტემის დაშინება. ხელი შეუწყო არეულობას აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. შეიჭრა საქართველოში და არღვია საკუთარი შეთანხმება დაეტოვებინა საქართველოს ტერიტორიაზე არსებული ბაზები. რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, საქართველოს სიმტკიცე შეინარჩუნა. კლასიკური ფორმით კი რუსეთმა დაიწყო პოლიტიკურ პროცესებში შეღწევა იმ იმედით, რომ შექმნიდა პრო თავის საკუთარ მოსკოვურ მთავრობას საქართველოს დედაქალაქში, რომ მისთვის შემდეგ ყველაფერი ვერცხლის პოლიტიკური ლანგრით მიერთმიათ. პოლიტიკაში შეღწევისა და დაფინანსების ძალისხმევის ხელმძღვანელი ვლადიმერ პუტინის ახლო მოკავშირე ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილია. მიზანი ხმების გაყალბება იგივე მიმართულებით, როგორც შეეცადნენ 2003 წელს, ხმების ყიდვით, პოლიტიკური ოპონენტების დაჭრით, საქართველოს პოლიტიკური რესურსებისა და სპეცრაზმის გამოყენებით არჩევნებზე და მის შედეგებზე გავლენის მოსახდენად. ეს გაერთიანებულია საარჩევნო კომისიების სრულ პრივატიზაციასთან. ერთ-ერთი წყარო შეფასებით, მათი 98% კონტროლდება ივანიშვილის მიერ და ქართველი ხალხი დგას საგანგაშო პერსპექტივის წინაშე. ქონდეთ თავისუფალი არჩევნების ჩატარების უფლება ამ წლის ოქტომბერში. ამ საფრთხის წინაშე ყოფნით ქართველი ხალხი მსოფლიოსგან დახმარებას ელოდება. Steve Russell-ი გავლენიან კონგრესმენად ითვლება და მას პოლიტიკურ წონას მატებს მრავალწლიანი სამსახური ამერიკის შეერთებული შტატების შეერაღებულ ძალებში და დამსახურება სამშობლოს წინაშე. Russell-ს მიღებული აქვს არაერთი მედალი და ჯილდო კუვეითის, კოსოვოს, ავღანეთის და ერაყის სამხედრო კამპანიებში მონაწილეობისთვის. ერაყის ოპერაციის დროს Steve Russell-ი მეთაურობდა ქვეითთა ბრიგადის ბატალიონს და ბრძოლებს ტიკრიტში ხელმძღვანელობდა. მისი ნაწილი სადამ ჰუსეინის შეპყრობისთვის არის დაჯილდოვებული. ეს ყო დავით ნიკურაძე ვაშინგტონიდან, მადლობა დათო. ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკულ გამოსვლას კონგრესში ქართული ოცნება არასერიოზულად აღეკვავს. მართლგუნჩი ზოგმა Steve Russell-ი ვერ გაიხსენა, ზოგმა კი ამერიკელ პოლიტიკოსს ურჩია თავის ქვეყანას მიხედვით.